გრანდიოზული საზაფხულო ფასდაკლების აქცია TV სახელოსნო მაესტროსგან. ჟურნალისტიკის, მონტაჟის და ოპერატორის ხელოვნების კურსებზე. ფასდაკლების აქცია ძალაშია მხოლოდ 30 ივნისამდე. მიმდინარე აქციის ფარგლებში ყველა დისციპლინა ერთად თვეში მხოლოდ 150 ლარიდან. მისამართი: საბურთალო, ყაზბეგის 47, მეტროდერისთან. ტელეფონი 230 86 96. ყოველდღიური აბების სპონსორია ზედაზე. ზედაზე. აბარა. მონტერეი ლუქსის სახურავები. თქვენი სწორი გადაწყვეტილება. საუკეთესო ხარისხი, საუკეთესო ფასადი. მონტერეი ლუქსი, ლიდერი ქართულ ბაზარზე. გამარჯობა, მე ახალი დარბაზი მაინტერესებს. ასეთი არჩევანი, ხარისხი და რაც მთავარია, დაბალი ფასი. მაგარია ბელუქსი. გამარჯობა, თქვენს ინტერნეტ და რადიო ყუთებში გადაცემა ყოველდღიური აბები ვასი გოდიშვილის განამეო გადაცემის სამყარო ვასი გოდიშვილი გახლა. საწყალ მაღალშენკოს ისეთი დაბალი ხელფასი ქონია, რომ ალბათ დიეტაზე ზის. და როგორც ჩემი მაღალშენკო იტანჯება, მეც დაახლოებით ეგრე უნდა დავიტანჯო. ამიტომ ისა წავალ დავჯდები. ბევრი ითმინა მაღალშენკომ თუ ცოტა ითმინა, ყოველ შემთხვევაში არც ისე ბევრი ითმინა და ბოლოს ამოასხა. ICTV-სთან საუბარში საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა საკუთარ ხელფასზე დაიჩივლა და აღნიშნა, რომ ამ ხელფასით გუბერნატორის პოსტზე წელიწადზე მეტხანს ვერ გაჩერდება. ოდესის ოლქის ხელმძღვანელის ხელფასი თვეში დაახლოებით $267. რაიო? მაღალშენკო მოგვიშიეს, ხალხო? გესმით? მოგვიწურეს და ვინიც ის კიდევ რა არ მოგვიმასკნეს, კაცო. მალე მორწმუნო უკრაინელებო ეხლა. კაი, მაგის პატიოსნება დაიჯერეთ. ყოვლის შემძლეობა დაიჯერეთ, მაგრამ ლობსტერის კუდის ფასი მაინც არიცით? ხო და ჩემს მაღალშენკოს ნუ გვიშიმშილებთ მე თქვენ გელაპარაკებით. ნუ გვიმწყურვალებთ და ნუ იმას გვიშვებით კიდევ, კაცო. სასწრაფოდ მოუმატეთ ხელფასი, მოუმატეთ. თუ ეხლა მაინც და მაინც ხელფასის მომატება არ გინდათ ისა, საიდუმლო ხარჯები მაინც მიეცით და ხელფასი თუ გინდათ საერთოდ მოუხსენით. თორემ ეხლა 100 წელიწადზე მეც ვერ გავძლებო, აგერ თვითონ ამბობს. ანდა მაგდენს როგორ გაძლევს არა? ხო, პრინციპში ხო. კაცო, აი სტუდენტები გზის ფულს რომ უგროვებდნენ ხოლმე, იქიდან ექნება ცოტა დაზოგილი. აბა ეხლა თვეში $267 რა არის, კაცო? მაგდენს ჩვენ და ციხეში ხარჯავენ პატიმარზე. თან ისა სამშობლოში მაინც იქნება, კაცო. თუმცა რა ვიცი, ეხლა ყველაფერს რომ აწონ-დაწონი შეიძლება მაინც ოდესაში დარჩენა ამჯობინოს, ხო? ბოლოს და ბოლოს ეხლა მთავარი ფული ხომ არ არის, არა? არა, ფული არა აქვს, მაგრამ სამაგიეროდ სახელი აქვს. თუ ისა მანდაც გაგიცნეს უკვე ჩემო მაღალშენკო. გამარჯვებულო, გამოდი, ერთი ქულა გაქვს. გამარჯვებულო, გამოდი, ერთი ქულა გაქვს. გამარჯვებულო, გამოდი, თორემ ეხლა სხვა ვეღარავინ გამოდის გარეთ. ხო? თელიღავე მუშაობდა მძიმე ტექნიკა მზიურში, სადაც გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. ანალოგიური პროცესი გვიან ღამით დასრულდა ზოოპარკშიც. ვოლიერების ნაწილი აქ უკვე გაწმენდილია, ნაპოვნია დაკარგული ზოლებიანი აფთრის ლეში, რაც შეეხება ვეფხვს, მას ამ დრომდე ეძებენ. მოკლედ კაცო, ამ ვეფხმა ხო შეგჭამა რა. რა სიმალება და იფასებს თავს ვერ გამიგია. დაიჭრას კლანჭები და ჩაბარდეს. თუ არა და სხვათა შორის მე მაქვს რამდენიმე ვერსია, სად შეიძლება ეგ ვეფხვი იყოს. აი მოკლედ ვერსია A. ვეფხმა წარმატებით გაიარა გასაუბრების ყველა ეტაპი და დანიშნულია ოდესის ზოოპარკის დირექტორად. ვერსია B. ვეფხვი ეფლირტავება ბიძინაჩემის ზებრას, რომ დაკეროს და კარგ ბეჭი ჩავარდეს. ვერსია G. ვეფხვი ჩვეულებრივად დადის ქუჩაში და ვინმე მეჭვი რომ არ შეიტანოს, ნინიკოს ღიღინებს, ხო? ვერსია D. ვეფხვი არის მარნეულში და მკითხავს აშმალახას შიშზე ალოცინებს. ვერსია E. ვეფხვს აქვს ეგზისტენციალური პრობლემები და ფსიქოლოგთან დადის იმის გასარკვევად, საერთოდ არსებობს თუ არ არსებობს. რა ვიცი, ეხლა ვერსია ბევრია და შეიძლება საერთოდაც ისეთ ადგილზე იმალება, სადაც თითქმის არავინ შედის. მაგალითად, შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის სამინისტროს საიტზე. და ეხლა მანდაც თუ არ აღმოჩნდა, მაშინ აღარ ვიცი, ეხლა ვის შევჩილოთ მაგ ვეფხვზე. რუსთაველი მკვდარია და ზვიად სიჭინავა ამბობს, ბილეთები შეიძლება სალაროებშიც გაიყიდოსო. ეგეც რომ არ გამოვიდესო? მაშინ ეხლა ჩემეზოში ვიცი ერთი კაი სტადიონი და იქ მოწყებენო. მაღალშენკო ურეკავს ბებიას. რა ხდება საქართველოში კიდევ არ მოგიმატეს პენსიაო? არაო. აბა როდემდე გავიჯდე ეხლა სანდრას ბებიის კისერზეო. იყო და არა იყო რა. იყო ერთი მდიდარი ხელმწიფე, რომელიც კვდებოდა. სიკვდილის წინ თავის შვილს დაუძახა და უთხრა: შვილო, თუ გინდა მემკვიდრეობა გადმოგცე, 900-და 900 იქით გადადი და უკვდავების წყალი მომიტანეო.
შვილი გაგიჟდა სადგიშო უკდავების წყალიო. ხელმწიფემ უთხრა მაშინ სუპერთასის ბილეთი მაინც მიშოვეო. თუ არ გინდა მემკვიდრეობა დამიტოვო, ბარემ პირდაპირ მითხარი, შენი წუწურაკი დედაც მოვ***ნო. მიუგო გაბრაზებულმა შვილმა. დღეს უნდა გაირკვეს საბოლოოდ სად და როგორ გაიყიდება სუპერთასის ბილეთები. იმ შემთხვევაში თუ ბილეთები ტექნიკურ პრობლემას ვერ აღმოფხვის, ამოქმედდება ალტერნატიული გეგმა. ფეხბურთის ფედერაციაში არ გამორიცხავენ, რომ ბილეთები სალაროებშიც გაიყიდოს. ბიჭო, არიქა, ოღონდ გაიყიდოს და სადაც გინდა იქ გაიყიდოს. ოკრიბაში გაიყიდოს, მშრალხიძე გაიყიდოს, დეზერტირებზე გაიყიდოს, კიდობანში გაიყიდოს, ელიაბაზე გაიყიდოს, კაცო. არ მომინდომ ეს აქ ონლაინ გაყიდვა 21 საუკუნეში, როცა ამდენი კარგი გასაყიდი წერტილი გვაქვს. აი სულ დავავიწყდა ახლა კაცო. სურამში რო გაყიდოთ ნაზუქებთან ერთად, ჰა? უცხოელებისთვის ახლა უფრო მოსახერხებელი არ იქნება? იდგებიან გამყიდველები და ასე დაიქნებენ ნაზუქებს ბილეთებთან ერთად. ხაშურის გამაკეთთანაც შეიძლება, ხო? უნდა ავითვისოთ ყველა ადგილი. ან საერთოდ ვისაო, არ ავითვისოთ ახლა მაგის დედაც ვატირე, ხო? რას გადავეკიდეთ ამ ბარსელონას სევილიას, მაგ სტადიონზე ბოლო დროს ისეთი თამაშები გვაქვს ნანახი, იმის მერე ახლა ბარსელონას სევილია საერთოდ როგორ უნდა უყურო არ მესმის. ხო გავსკდით ბოღმით, კაც. ხო. კი ბატონო, ახლა წინა ხელისუფლებამ ბევრი თავსატეხი დაგვიტოვა, მაგრამ ეს მაინც გამონაკლისი იყო. ან ყოველ შემთხვევაში გამონაკლისებიც არსებობს. დარღვეული საინვესტიციო პირობა საერთაშორისო გამჭვირვალობა აჭარაში მდებარე იმ ობიექტების სიას ასაჯაროებს, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს უცხოელ ინვესტორზე გასხვისდა, თუმცა 9 წლის განმავლობაში ახალმა მეპატრონემ ნაყიდი 21 შენობიდან საინვესტიციო ვალდებულება მხოლოდ ერთ ობიექტზე შეასრულა. აი ხო, რა მოხდა მერე, რა ახლა იყიდა ინვესტორმა, მაგრამ მერე გული აღარ მიუვიდა რაღაცნაირად. და თქვენ არაფერზე მოგსვლიათ ეგრე? თანაც ახლა ბათუმში სხვა შენობები რომ აშენდა და გარემონტა კიდევ ახლა რა ხეილი მაქენა რა? არ გახსოვთ ახლა ანბანის კოშკი და ის ეშმაკის ბორბლიანი ვითომ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, ის რამდენ ხანს ქონდა შემოტენილი ვით და არ ვიცოდით საწაგვე, ხო? ახლა კიდევ გვაქვს 20 უწყინარი ნანგრევი, ხო? და შეგვიძლია 1000 რამეში გამოვიყენოთ. მაგალითად ისტორიულ ძეგლებად გავასაღოთ ტურისტებზე, ხო? გამოვიგონოთ და მოუყვეთ, რომ ერთ შენობაში ქართველი დრაკულა ცხოვრობდა. მეორეში დევი და ნაცარკეკია. მესამეში ღამე გაათია თამარმა და შესაბამისად ამ შენობას ერთი ღამე გავათიე ქვია. თუმცა მე მგონი ახლა არაფრის გამოგონება საჭირო არ არის და ახლა ტურისტებისთვის ყველაზე შთამბეჭდავი იქნება სინამდვილეს თუ მოუყვებით, რომ ინვესტორმა პირდაპირ წესით 21 შენობა შეიძინა და იქიდან 20-ისთვის 9 წლის განმავლობაში თითია დაუკარებია. ვეთქვი რეკავს შინაგან საქმეთა სამინისტროში, სასწრაფოდ $1,000,000 და ვერტფრენი მინდაო. და შესაძლოა კიდევ პასუხობენ, $1,000,000 კი ბატონო, მაგრამ ვერტფრენი ცელოფანშია გახვეულიო. ინვესტორს ეკითხებიან 21 სარემონტო შენობა რატომ იყიდეო? რავი, ფული მქონდაო. და რატომ არ გაარემონტეო? რავი, ფული აღარ მქონდაო. ეს გახდათ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასი გოდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს. გამარჯობა, მე ახალი დარბაზი მაინტერესებს. ასეთი არჩევანი, ხარისხი და რაც მთავარია, დაბალი ფასი. მაგარია ბელუქსი. ყოველდღიური აბების სპონსორია ზედაზე. ზედაზე. აბა რა. მონტერეი ლუქსის სახურავები. თქვენი სწორი გადაწყვეტილება. საუკეთესო ხარისხი, საუკეთესო ფასადი. მონტერეი ლუქსი. ლიდერი ქართულ ბაზარზე. გრანდიოზული საზაფხულო ფასდაკლების აქცია TV სახელოსნო მაესტროსგან. ჟურნალისტიკის, მონტაჟის და ოპერატორის ხელოვნების კურსებზე. ფასდაკლების აქცია ძალაშია მხოლოდ 30 ივნისამდე. მიმდინარე აქციის ფარგლებში ყველა დისციპლინა ერთ თვეში მხოლოდ 150 ლარიდან. მისამართი: საბურთალო, ყაზბეგის 47, მეტროდერისთან. ტელეფონი 2 30 86 96.